თბილისის საბჭო უკვე მესამე წელიწადი დაიწყო, რაც ატარებს ჰუმანიტარულ აქციებს ჩვენი ფონდის მეშვეობით, რომელსაც ქვია სოციალური სოლიდარობისათვის ფონდის მეშვეობით ვახორციელებთ ჰუმანიტარულ აქციას. ჩვენ გადავწყვიტეთ, გაგვეწია დახმარება ჩვენი დევნილებისთვის. დილიდან ჩვენ მოვიარეთ იმერეთი, ვიყავით ზესტაფონში, ვიყავით ქუთაისში, ხუთ ჩასახლებაში. დღის ბოლომდე მივალთ 275 ოჯახში, რათა პატარა საჩუქარიც მივართვათ აი იმ ნობათის სახით, რომელიც ჩვენ დღეს აი აქ მოვიტანეთ. ჩვენ ვიმყოფებით ქუთაისის ერთ-ერთ დასახლებაში, სადაც 200-მდე ადამიანი ცხოვრობდა, აი მათთვის ჩამოვიტანეთ საგდომო ნობათი. ჩვენ ვაგრძელებთ მერე ქუთაისის სხვა დასახლებაში ჩასვლას, მერე ბოლო მარშრუტი ჩვენი არის ზუგდიდი და ნაწილი გუშინ წინ ზარიგდა თბილისში. მთავარია, რომ ამას შეუერთდეს დანარჩენი სხვა ორგანიზაციების სტრუქტურები.